დღეს New Hospitals-ის რუბრიკაში ვისაუბრებთ კუთუთოს ახლა წარმონაქმნებზე, კუთუთოებზე შესაძლოა კეთილთვისებიანი ან ავთვისებიანი წარმონაზარდები განვითარდეს. როგორ უნდა მოვიქცეთ თუ კუთუთოზე წარნაზარდს აღმოვაჩენთ, რომელიც დღეების თუ კვირების მანძილზე არ ქრება? ვისაუბრებთ მედიცინის დოქტორთან, New Hospitals-ის ოფთალმოლოგიის ეროვნული ცენტრის წამყვან ოფთალმოქირურგთან თამარ ქარდავასთან ერთად. გაბატონ თამარ, მოგესალმებით. მოგესალმებით. მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. თავიდან ალბათ ახსნით და ვიწყოთ ამ თემაზე სხვადასხვა არ გვისაუბრია ჩვენს ეთერში თქოგუშინაც აღნიშნა. რას ნიშნავს ეს წარნაზარდები კუთუთოებზე და როგორ სახეობის არსებობს ისინი? ახლა წარმონაქმნები კუთუთოზე ძალიან მრავალფეროვანია. დავიწყები იქიდან, რომ ყველა ის წარმონაქმნი, რაც შეიძლება სხეულის კანის ნებისმიერ ადგილას შეგხვდეს, შეიძლება გაჩნდეს კუთუთოს კანზე. ამას ემატება კიდევ თვითონ სპეციფიური ახლა წარმონაქმნები, რომლებიც მხოლოდ კუთუთოზე ჩნდება და ამიტომ ძალიან მრავალფეროვანია ეს დაავადებები. გარდა ამისა, ისინი როგორც ყველა ახლა წარმონაქმნები იყოფიან კეთილთვისებიან და ავთვისებიან წარმონაქმნებად. არიან სიმსივნეებად, ასე ვთქვათ. არის წარმონაქმნი, რომელიც საერთოდ სიმსივნეს არ მიეკუთვნება. არის გამოწვეული ნიუთერებათა ცვლის გამო, იქ ასაკობრივი ცვლილებები, ჰორმონალური. უფრო მეტად ასაკთან ერთად ჩნდება ეს. არ არის ასაკზე დამოკიდებული, შეიძლება თანდაყოლილიც იყოს და ბავშვს დაბადებისთანავე აღენიშნოს ესა თუ ის ახლა წარმონაქმნი. თავარია დროზე გამოვავლინოთ, დროზე მივმართოთ ექიმს და სხვათაშორის არ არის რთული დროზე გამოვლენა, იმიტომ რომ სახის არე და თვალები ისეთნაირია. აი მაგალითად შედარებით უფრო აი 40-ზე მოთ ხშირად მინახავს ადამიანები, რომლებსაც აი აქ რაღაც პატარა მეჭეჭივით ასე ვთქვათ და ამბობენ ხოლმე რომ ხორცმეტი არის. ხო, რაღაც ხორცმეტია და სხვა ფერი აქვს და ნუ არაფერი არ არის. აი მსგავსი წარმონაქმნები რამდენად საყურადღებოა? რაღაც როგორ ხდება ამისი დიაგნოსტირება? რთული პროცედურა? და ჩვენითვე თუ მივხვდებით ეს ავთვისებიანია თუ კეთილთვისებიანია? ეს ალბათ წარმოუდგენელია. პაციენტი თვითონ ვერ მიხვდება, ამიტომ უპირველეს ყოვლისა უნდა გავაფრთხილოთ, რომ თვით მკურნალობით არ დაკავდეს და აუცილებლად დროულად მიხედოს თავს და მიმართოს ექიმს, რომ არ მოხდეს გართულებები, არ გაიზარდოს და ყველაფერს თავი დავანებოთ. ქირურგიული ჩარევისთვის რაც შეიძლება მინიმალური ზომით მოვიდეს, რაც უფრო მეტ კარგ კოსმეტიკურ ეფექტსაც გამოიწვევს. რაც შეეხება იმ წარმონაქმნებს, რომელიც თქვენ აღნიშნეთ, ეს სავარაუდოდ თქვენ ქსანთელაზმას გულისხმობთ, რომელიც არის ქოლესტერინის დაგროვება კანის არეში. ეს გამოწვეულია ლიპიდური ცვლის დარღვევით და ამ შემთხვევაში გარდა იმისა, რომ ქირურგიულად მკურნალობთ, პაციენტმა აუცილებლად უნდა მიიღოს თერაპევტთან მკურნალობა, უნდა მოაწეს რიგოს კვება, იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება ქირურგიულად მოვაშოროთ ეს კონკრეტული წარმონაქმნი, მაგრამ კიდევ გაჩნდება. აი ეს არის სამრავლება, რომელ სახეობებს ახასიათებს, ხო? შეიძლება იგივე ადგილზე გაჩნდება თუ შეიძლება ერთი გაჩნდეს და მას მოყვეს სხვა, თქვათ, პატარა. სხვა მოყვეს სხვა ადგილას გაჩნდეს. არის ახლა წარმონაქმნები, რომელიც იმ მომენტისთვის არიან კეთილები, ასე ვთქვათ, უბრალო ენით, არა სამედიცინოერით ენით, არ იწვევენ საშიშროებას პაციენტის სიცოცხლისთვის, მაგრამ რაღაცა პერიოდის შემდგომ შეიძლება გაავდეს. ეს არის ფაკულტატიური წარმონაქმნები ქვია, მაგალითად კანის რქა და ესეთი, რომელიც აბსოლუტურად უსაფრთხოა, მაგრამ თუ დროზე არ მოვაშოროთ, გადის კარცინომაში, კანის კიბოში და აი მოშორებაზე მაინტერესებს ასევე ძალიან ბევრი ადამიანი მიმართავს ხოლმე კოსმეტოლოგს, აი მსგავსი წარმონაქმნების მოსაწვავად და ასე შემდეგ, რაც ალბათ დაუშვებელია, ხო, და სასურველია ოფთალმოლოგთან. მინდა აღნიშნო, რომ საკმაოდ განათლებული კარგი კოსმეტოლოგები ყავს საქართველოში, იმიტომ რომ პრაქტიკიდან გამომდინარე და არასდროს ხელს არ კიდებენ თუ ეს მათ სფეროს გასწდება. ამიტომ ხშირად მოსვლენ პაციენტები კოსმეტოლოგისგან, როცა უთქვიათ, რომ იცით, ეს არის კუთუთო თვალი, საშიშია ვერა და ამიტომ ძირითადად პაციენტები მოსვლენ სწორედ და მიგვიხედავთ. ხო, აი ზუსტად კუთუთო და თვალი რომ არის, რა სიფრთხილე არის საჭირო და რამდენად მნიშვნელოვანი არის, რომ დროულად მივიდეთ ექიმთან. რასთან შეიძლება მივიდეთ თუ არასწორი მკურნალობა მოხდება ან დაგვიანებული ჭირო? არასწორი მკურნალობით მითუმეტეს თუ ეს არის ავთვისებიანი სიმსივნე, სამწუხაროდ ტკივილს არ იწვევს და პაციენტს გონია, რომ რადგან არ ტკივა, არ არის საშიში და იმდენად შეიძლება განილიოს კუთუთო და შეჭამოს სიმსივნენ კუთუთო, გავრცელდეს არა მარტო კუთუთოზე, არამედ უკვე სხვა სტრუქტურებზე და გამოიწვიოს მხედველობის სრული დაქვეითება, ეს ყველაზე იოლი გართულება და მათ შორის გავრცელება თავის ტვინისკენ და იქნეს ძალიან სავალალო შედეგი. არადამ ყოველფრის პრევენცია შეიძლება მოხდეს დროული ჩარევით და რადონემდე, რომ შეიძლება საერთოდ აღმოიფხროს პრობლემა და აღარანაირი საფრთხე აღარ დაგეგმოს. უმრავლესობა ავთვისებიანი სიმსივნების, რომელიც კუთუთოზე ხდება,
თუ დროზე მოგმართა პაციენტმა, ყოვლა თუ საფრთხოა, არ იწვევს მეტასტაზს, რაც ნიშნავს გავრცელებას მსხვილის სხვა ნაწილებში და აბსოლუტურად ჩვეულებრივი ცხოვრების რიტმს შეიძლება დაუბრუნდეს პაციენტი და დიდხანს და ბედნიერად ცხოვრობს. თამარ, შესაბამისად, აი რა დროს ხდება ეს საყურადღებო, რა შემთხვევაში და როდის მივდივართ ექიმთან, ვთქვათ, როცა ადამიანი აღმოაჩენს, რომ რაღაც ანაზარდი გაჩნდა კუთუთოზე, იცის რამდენიმე დღე, თუ შეიძლება თვითონ წავიდეს ეს პროცესი, ვთქვათ, ან ერთ კვირაში, ან რამდენიმე დღეში, თუ უმალ უნდა წავიდეს ექიმთან. სწრაფი, ესეთი სწრაფი ზრდა სიმსივნეს არ ახასიათებს, უფრო ანთებას ახასიათებს, მაგრამ რაც უფრო დროზე მიმართავს ექიმს, თუნდაც უსაფრთხო და არაფერი საგანგაშო იყოს, ჯობია რომ ეს ექიმმა უთხრას, სიმშვიდისთვის ექიმმა უთხრას, რომ არ არის საგანგაშო და შეგიძლიათ დამშვიდდეთ, არ არის საოპერაციო, ხშირად მოსვან, რომ არ არის საოპერაციო და ასე შემდეგ. ეს ჯობია, გადაწყვიტოს ექიმმა და არა თვითონ პაციენტმა. მსგავსი წანაზარდები ქუთუთოს ნებისმიერ ადგილზე შეიძლება გაჩნდეს, თუ აქვს რაღაც კონკრეტული ადგილი? არა, ნებისმიერ ადგილზე შეიძლება გაჩნდეს და იმის და მიხედვით, სად არის ლოკალიზაცია, საშიშროება ამაზეც არის დამოკიდებული, იმიტომ რომ თუ წამწამის ძირებშია, ინტერმარგინალურ არსის, აი სადაც იღებავენ ქალბატონები თვალს, იმ ადგილას ძალიან უყვარს ლორწოვანზე გადასვლა და ესე გაძრომა, ჩუმად, რომ პაციენტი ვერ ზგრძნობს იმას, რომ სინამდვილეში გარედანაც არის ის ნაწილი კი არა, მის ქვეშ კიდე იმალება კიდევ ერთი მაგნიტური ზომა. ქალბატონები ახსენეთ, ჰორმონალური თემაც ახსენეთ, უფრო მეტად ეს ქალების პრობლემაა? არა, სხვათაშორის მამაკაცები ძალიან ხშირად მოდიან, იმიტომ რომ ნივთიერებათა ცვლა და ასაკობრივი ცვლილებები კანის თუ სიმსივნური დაავადებები აბსოლუტურად ერთნაირად ფანტასტიკს. პრევენცია არის შესაძლებელი ჩვენი ქცევიდან გამომდინარე, რამდენად შეიძლება რომ ხო ავიცილოთ თავიდან ეს პრობლემა. უპირველეს ყოვლისა ალბათ ინსალაციას გამოყოფ, ყოველთვის ვეუბნები პაციენტებს ქართული მზე, იმიტომ რომ თბილ ქვეყნებში მზე სულ სხვა სიმძლავრე აქვს, ამიტომ გადაჭარბებული გარუჯვა და ესეთი მზეზე ყოფნა, რა თქმა უნდა, იწვევს თავის გართულებებს. იგივე ჯანსაღი ყובה, ჯანსაღი ცხოვრების წესი, რათა ლიპიდური ცვლა იყოს ნორმალური, ჰორმონალური სპექტრი იყოს ნორმალური, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა ხელს უწყობს ამის პრევენციას. ქალბატონ თამარ, როგორც ვიცით, სიმსივნეებს რაღაც ეტაპზე ახასიათებთ, აი უჩვეულო, სისუსტე და ასე შემდეგ. თუ ვიზუალურად ვერ შევნიშნეთ და როგორც თქვენ აღნიშნეთ, შიდა მხარეს არის, აი რას უნდა მიაქციოს ადამიანმა ყურადღება, აი რამე ისეთი სიგნალი თუ არის, როცა უნდა მივიდეთ ოფთალმოლოგთან? სამწუხაროდ ზოგადი მდგომარეობა არ იცვლება. ამიტომაც ვამბობთ, კივილიც არ არის, თუ ლორწოვანზე არ გადავიდა სიმსივნური წარმონაქმნი და არ უწევს უკვე მეორად ანთები ცვლილებებს პაციენტი, საერთოდ კივილს არ განიცდის და ხშირად მოსულან და მიმართლებიან რატომ დააგვიანეს, იმიტომ რომ გონიათ რომ ეს ფუფხი იყო უბრალოდ რაღაცა და ამიტომ ერთი არის რომ ქირურგია არსებობს, ვთქვათ, რა სახის ქირურგია არის ამაზეც ვთქვათ და მეორე ვთქვათ, სანამ ქირურგიამდე მივალთ, თუ არსებობს რაღაც მეთოდი მკურნალობის, რომელთაც შეიძლება რომ მოგვარდეს პრობლემა და მოვიშოროთ ეს წანაზარდი. თუ არის ანთებადი ახლა წარმონაქმნი, რომელიც ქრონიკული ანთების ფონზე ფორმირდება, სამწუხაროდ წანაზარდი თუ უკვე ჩამოყალიბდა, მას გარდა ქირურგიული ჩარევის არაფერი არ შველის, მაგრამ პრევენცია იმის რომ კვლავ არ განმეორდეს, ეს არის ამ ქრონიკული პათოლოგიის მკურნალობა. თუ სიმსივნეზეა საუბარი, გააჩნია რა ზომის არის, რა ლოკალიზაციის არის, რა სახის არის, რომელსაც ჰისტოლოგიური კვლევა გვიდასტურებს, მერე შეიძლება მხოლოდ ქირურგიული მკურნალობით დასრულდეს, ან დაგჭირდეს დასხივება, ქიმიოთერაპია და ასე შემდეგ. მინდა აღნიშნო, რომ ქირურგიული მკურნალობისას აუცილებლად ხდება ქუთუთოს ფუნქციის აღდგენა. თავი ეს არის, არამარტო ის, რომ ამოვჭერით, არამედ პლასტიკა რეკონსტრუქციაც მოხდეს ქუთუთოსზე, რათა მისი ფუნქცია არ დაიღოს. ამიტომ ეს ყველაფერი ერთდროულად ხდება და შემდგომ იმის და მიხედვით, რასთან გვაქვს საქმე, გავწყვიტავთ როგორ და შემაჯამებელი რეკომენდაცია ალბათ არის დროული რეაგირება პრობლემაზე, რასაც შევატყობთ ჩვენს ოფთალმოლოგთან მისვლა და ის დაგვაკვალიანებს და ძალიან დიდი მადლობა, ჯანმრთელობას. მადლობა. წარმატებებს დაგემშვიდობთ. წარმატებები, მადლობა. მადლობა. აი ესე და მოკლედ ყველაფერი საყურადღებოა თურმე ქუთუთოს. ხო, რა თქმა უნდა, ყველაფერს უნდა ყურადღების. ვერ წარმოვიდგენდი.